Eu atunci ca ne reclam. Ești rup campionul vas. Dai care, arma te vei. Ჯამური ღირებულება კონტრაქტის შეადგენა 6.400.000 ლარი, რის პარგლებშიც სრულად შეიცვალა სადრენაჟო სისტემა თვითონ სტადიონის, ახალი საფარი, განათება, მოეწყო ასევე ტრიბუნები, აშენდა დამატებითი სათავსოები, რაც ყველაფერი საჭირო იყო, რომ სტადიონს მიეღო კატეგორია FIFA-ს მეორე, ანუ დღეის მდგომარეობით სრულად აკმაყოფილებს FIFA-ს მეორე კატეგორიის სტადიონის სტატუსს. მოხარული ვარ, რომ ხაშურში ამდენი წლების შემდეგ ნამდვილად არაჩვეულებრივი სტადიონი მივიღეთ, რომელიც ძალიან დიდი სურვილი იყო პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის, მათ შორის სპორტსმენების, მოთამაშეების, ფეხბურთელების, მე უშუალოდ ძალიან ბევრთან მქონდა წლების განმავლობაში და ეს სურვილი ახდა ასე რომ თქვა, ძალიან გვიხარია პირველ რიგში, რასაკვირველია ხერ შეუწყობს იმას, რომ რეგიონში განვითარდეს პირველ რიგში ფეხბურთი, თუმცა სპორტია მთავარი, ჩანსაღი ცხოვრების წესი, რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა, მეტი ბავშვი იყოს ჩართული, მეტი გოგონა თამაშობდეს, მათ შორის ხაშურში მინდა ხაზი გაუსვარო, ძალიან პოპულარულია და ყავს გოგონების გუნდი, რაც ხერ შეუწყობს განვითარებას, წინსვლას და ძალიან გვიხარია, რასაკვირველია სასიხარულო და ჩვენ ყოველთვის ფეხბურთის ფედერაცია მე პირადად ვიდგები ყოველთვის იქ, სადაც ასეთი ინფრასტრუქტურა ხორციელდება, მინდა რასაკვირველია მადლობა გადაუხადო როგორც ცენტრალურ ასევე ადგილობრივ ხელისუფლებას.